მოგესალმებით მეგობრებო, სიმღერა ჯის მომხმარებლებო. მინდა გაგაცნოთ ერთ-ერთი შესაძლებლობის შესახებ, რომელსაც თქვენ გთავაზობთ სიმღერა ჯი, ჩვენი პლატფორმა. სიმღერა ჯიზე პირად კაბინეტში თქვენ გაქვთ რეფერალები. ეს არის რეფერალური პროგრამა. რას ნიშნავს რეფერალური პროგრამა, ახლავე აგიხსნით. იმის შემდეგ, რაც თქვენ სიმღერა შეიძინეთ, მაგალითად და გსურთ სადმე გააზიაროთ, ან იქნება ეს Facebook-ი, იქნება ეს Instagram-ი, რომელიმე სოციალურ ქსელში არა აქვს მნიშვნელობა, თუნდაც ვიდეოს სახით გააზიაროთ, თუნდაც გააზიაროთ ისევ სიმღერის MP3 ვარიანტის სახით. ან შექმნათ ლამაზი ვიდეო, დაურთოთ ეს ლამაზი კომპოზიციები და ასე შემდეგ. იმის შემდეგ, რაც გააზიარებთ ამ სიმღერას და მიუთითებთ ჩვენს ბმულს, რა თქმა უნდა, თქვენია, ნაყიდია, შეძენილია, მაგრამ მიუთითებთ ჩვენს ბმულს, ან მიუთითებთ ჩვენ საიტს და ამ ბმულის მიხედვით შემდეგ გადავლენ მომხმარებლები ან ადამიანები, რომლებსაც ინტერესი აქვთ, ან მომხმარებლები, რომლებიც უკვე იქნებიან ჩვენთან, დარჩებიან, შეუკვეთავენ სიმღერებს და ასე შემდეგ. რეფერალებში თქვენ გამოგიჩნდებათ იმ მომხმარებლების რაოდენობა, რომლებიც ამ ბმულის მიხედვით შემოვიდნენ საიტზე, გამოჩნდება იმ მომხმარებლების მიერ შექმნილი სიმღერების რაოდენობა, რა თქმა უნდა, მხოლოდ რაოდენობა და არა ის სიმღერები, რაც მათ შექმნეს, როგორია და ასე შემდეგ, მხოლოდ რაოდენობა, რამდენი სიმღერა შექმნეს და იმ მომხმარებლების მიერ თქვენი ბმულით გადასული მომხმარებლების მიერ ჩარიცხული თანხის რაოდენობა. მაგალითად, თუ თქვენი ბმულიდან გადავიდა 10 მომხმარებელი ან შეავსეს საერთო ჯამში ამ მომხმარებლებმა თანხა და საერთო ჯამში ამ მომხმარებლებმა თანხა და საერთო ჯამში გამოვიდა 10 ლარი, 10 ლარიდან 30%, ანუ 3 ლარი ავტომატურად ირიცხება თქვენს პირად ბალანსზე, თქვენს პირად კაბინეტში. ეს თანხა კი შეგიძლიათ შემდეგ გამოიყენოთ სიმღერის შესაძენად. ანუ თქვენ შეგიძლიათ უფასოდ შეიძინოთ სიმღერა, მხოლოდ გჭირდებათ ის, რომ ჩვენ მიერ, ჩვენ საიტზე შექმნილი სიმღერა განათავსოთ სადმე, მიუთითოთ ჩვენი ბმული, საიტი და შემდეგ გადავიდნენ ამ ბმულის მიხედვით მომხმარებლები, თქვენი ახლობლები, მეგობრები, შექმნან სიმღერები, შეავსონ ბალანსი და ამ ბალანსიდან საერთო თანხის ჯამური რაოდენობიდან 30% ირიცხება თქვენს პირად კაბინეტში. თქვენ კი უფასოდ შეგიძლიათ შეიძინოთ სიმღერა. მე მგონი ძალიან კარგი საშუალებაა და არ გაუშვათ ეს შანსი ხელიდან. რეფერალური პროგრამა იქნება მუდამ და მუდმივი საშუალებით თქვენ შეგიძლიათ ესე სიმღერები შეიძინოთ. წარმატებებს გისურვებთ.